საქართველოში ნაადრევ ქორწინებებთან დაკავშირებული სტატისტიკა საგანგაშოა. ქვეყანაში მცხოვრები ქალების დაახლოებით 18% სრულწლოვანი ასაკის შესრულებამდეა დაქორწინებული. 700-ზე მეტ მაგოგონამ განათლების მიღება სწორედ ნაადრევი ქორწინების გამო ვერ დაასრულა. ნაადრევი ქორწინების შემთხვევებში ძალიან ხშირია ძალადობის ფაქტები. კანონის მიხედვით ნაადრევი ქორწინება, ანუ 16 წლამდე მოზარდთან სექსუალური კავშირი 3 წლის ვადით თავისუფლების შეზღუდვით ისჯება. მიუხედავად ამისა, ჩვენს ქვეყანაში, განსაკუთრებით კი რეგიონებში ნაადრევი ქორწინებები ხშირია და როგორც წესი არ ხმაურდება. სავალალოა, მაგრამ ცხადია, ბოლო წლებში ქალთა გახშირებული მკვლელობები სწორედ გაუხმაურებელი ძალადობის შედეგია. ნაადრევი ქორწინებით გამოწვეულ ძალადობაზე პირდაპირ არც მსხვერპლი საუბრობს, თუმცა მოზარდების უმეტესობა ნაადრევ ქორწინებას ღიად უპირისპირდება. ეს არის არაგააზრებულად გადაგმული ნაბიჯი, რომელსაც შეიძლება სავალალო შედეგები მოყვეს და შეიძლება ძალადობის გამომწვევიც იყოს. რადგან თუ ღრმად ვიმჯელებთ და ღრმად განსაზღვრავთ, თუ რა შეიძლება მოყვეს ამას, ეს იქნება ერთი კონკრეტული შემთხვევა, ოჯახის დანგრევა. მაგრამ არის ფაქტები, როდესაც წყვილი ვერ შეეგუება ერთმანეთს, რომლებიც ნაადრევად დაქორწინდნენ და არის სტერეოტიპული აზრები გავრცელებული, რომლის გათვალისწინებითაც ისინი არ შორდებიან ერთმანეთს და საფუძველი ეყრება ძალადობას. ქმარი ძალადობს მეუღლეზე. ამ პერიოდში უკვე ქალსაც არ აქვს ძალიან ჩამოყალიბებული მისი სურვილები, რა სურს მას, არ აქვს მოთხოვნილებები მისი მეუღლისაგან და არ აქვს ზოგადად მოთხოვნილება იყოს აქტიური მოქალაქე და აქტიურად მიიღოს მან თვითონ გადაწყვეტილებები. შეიძლება ეს ერთგვარად ჩავთვალოთ ჩვენ ძალადობად. შეიძლება არ გადავიდეს ეს ფიზიკურ ძალადობაში, თუმცა შეიძლება გადავიდეს მორალურ ძალადობაში, იმიტომ რომ ამ დროს მიდის ყველაფერი შენი ნებისა წინააღმდეგ. დეკოს, იმიტომ რომ შენ არ გაქვს იმის უნარი, დაიცვა შენი სურვილები და წინააღმდეგობა გაუწიო შენს მეუღლეს. როდესაც ერთმანეთს ვერ უგებენ და ამის ფონზე იწყება ძალადობა. ამის შემდეგ ეს ყველი ზოგადად საზოგადოებრივ სტერეოტიპებში ექცევა და ფიქრობს, რომ ეხლა ოჯახის დანგრევა უკვე გვიანია. და იმ დროს უნდა ეფიქრათ, როდესაც ქორწინდებოდა, რა თქმა უნდა, ესეც გაუმართლებელია, იმიტომ რომ თუ ადამიანი გარკვეულ დონეზე ხვდება, რომ მისთვის შეუფირებელ წყვილზე დაქორწინდა, შესაძლებელია განქორწინება და თქვათ სრულიად ნორმალურად რომ მოგვარდეს ეს პროცესი, მაგრამ ამიდან გამომდინარე, შემდეგ თქვათ мама, დედა, ბიძი, ან მნიშვნელობა არ აქვს, ვინ თუნდაც მეზობელი იტყვის, რომ თქვათ რატომ არ არის ქალიშვილი და ვის ოჯახში შევა ეს და გარკვეული სტერეოტიპები, რომლებიც საზოგადოებას აწუხებს, უქმნის პრობლემებს ასეთ წყვილებს. სტატისტიკის მიუხედავად არის იმის შანსი, რომ ახალგაზრდებში შეიცვალოს ცნობიერება და პრობლემის აღმოფხვრა მოხდეს. ახალგაზრდების ინტერესი შეიცვალოს ცნობიერება, ეს პრობლემის გადაჭრის რეალური გზაა.